რუსეთში საქართველოს სეპარატისტული რესპუბლიკების ახალ რუქებს გამოუშვებენ, სადაც სოფლები და ქალაქები არა ქართული, არამედ აფხაზური და ოსური ტრანსკრიფციით იქნება დატანილი. ინფორმაციას რუსული საინფორმაციო სააგენტოები რუსეთის სახელმწიფო რეგისტრაციის, კადასტრისა და კარტოგრაფიის სამსახურის უფროსის განცხადებაზე დაყრდნობით ავრცელებენ. ლეონარდ იაბლონსკის განცხადებით რუსულმა მხარემ გადაწყვიტა ახალ რუქებზე სწორი დასახელებები დაიტანოს. შესაბამისი მიმართვა რუსულმა მხარემ სეპარატისტებს უკვე გაუგზავნა. ახალი რუქების შედგენა მაშინვე დაიწყება, როგორც რუსული მხარე აფხაზებისა და ოსებისაგან ზუსტ ინფორმაციას მიიღებს. ამ დროისთვის რუსების მიერ გამოშვებულ რუქებზე მხოლოდ ცხინვალი და სოხუმია აღნიშნული.